გვირილობას მიეძღვნა აიპ სპორტული განყოფილების სამსახურის მიერ ორგანიზებული ღონისძიება, რომელიც მდინარე რიონზე ნავებით დაშვებას ითვალისწინებდა. ჯომარდობის ანახავად საზოგადოება თეთხიძზე შეიკრიბა. სტუმრების საპატივცემულოდ სპორტსმენებმა მდინარე რიონზე საინტერესო სვლა მოაწყვეს. ჩატარდა დაშვება ორმაისობასთან დაკავშირებით ჯომარდობაში. სტარტი აიღო ჭომიდან რიონზე ჯომარდობამ და იყო ულამაზესი სანახაობა და მე მინდა დღეს მიულოცო დღევანდელი დღე მთელს ჩემს თანაქალაქებს, ასევე მთელ საქართველოს. ჯომარდობის პარალელურად ბაღის კიდის მიმდებარე ტერიტორიაზე დღის განმავლობაში მინი შეჯიბრებები მოეწყო მაგიდის ჩოგბურთში, ჭადრაკში, ხელბურთში, კლავჭიჩში, ფარიკაობასა და ტყუის სროლაში.